როგორ გამოიყურება ბრტყელი ტერფი? თაღი არ არის ან შემცირებულია, ტერფი მკვეთრად შიგნით ტრიალდება, კოჭი შიგნით გამოდის, ქუსლი გარეთ. რა მოყვება ამას? იქსისებრი წვივი, შემდეგ გადადის მუხლზე, მენჯბარძაყზე. როგორ გამოიყურება ეხლა ბრტყელი ტერფის პედოგრამა? აი, ეს არის ბრტყელი ტერფის პედოგრამა, შეხედეთ. რა შვება ამ დროს ინდივიდუალური ღაბაში? ფორმა როგორი აქვს, ხედავ, ნუ ვის როგორი ჭირდება. სწორ პოზიციაში აყენებს, იცავს გართულებებისგან, ხსნის არსებულ ჩივილებს, დაღლა ტკივილის სიმძიმის შეგრძნება და რა თქმა უნდა სპეციალური ვარჯიშებიც აუცილებელია. თუ დროულად მივხედავთ, შედეგიც რა თქმა უნდა უკეთესია.